არის მოსული ადამიანი და რას გვირდება, რას გვიშვება, რას გვირდება, მოусვინოთ. ეხლა როგორც გამგებლის რამში არ ამოსულა. ეხლა იცით თქვენ რომ ერთი კვირის წინ 10 დღის წინათ მე დამასახელეთ როგორც ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი. ამიტომ მე ამოვედი ახლა მე პრობლემები ძალიან ბევრი ვიცით თქვენ სოფლებში რა არის. მინდა მოვისვინო მაინც როგორც დეპუტატობის კანდიდატმა კიდევ და კიდევ. ჩვენი განცხადება არის თქვენთან. 4 უბნის ძიძიშვილები, ჯავოშვილები, წერეთლები და ასანიძე. ყველაფერი წერია შეგვიგონე და იგითხამდა რა თქმა უნდა. პასუხი არ მიგვიღია. არაფერი, არ დასაკმაყოფილებელი, არც უარი, არაფერი. უპასუხოდ დავჭირ, უკვე მე 2 თვე არის. ხო, მართ გამწარებულ დღეში ხო შეგვედი 2 წლის წინ რომ გზასაც გავაკეთებდი ტელეფონს ილუდო. დავდივართ იქ კოპიტებში, წერეთლების გზა ჩავლით ჯავოშვილები და მე რატო არ დადის ტრანსპორტი? ეს ტრანსპორტი დამახარებთ. ეს ტრანსპორტი თქვენნა გაარკვიოთ, რატო არ დადის? ეს გზა თქვენნა გაარკვიოთ, რატო ხდება ასე? ხო უნდა შეთანხმდეთ ერთმანეთს, რომ ჩვენ წერეთლები თქვენ ასკით მოხედავთ. ხო, ამდენი თხოვნა, ამდენი მართლა მუდარად დავიღალეთ. ხო და უკვე მე აღარაფერი აღარ მწამს. რა ვქნა, გამევედი და შეიძლება უკმაყოფილეთ ხასავს თქომ რომ ამდენი ტყუილი ამოგვიდა ყელში. ყველა თავისთავის ბრძოლობს, ჩვენთვის არაფერი არ არის. არაფერი არ არის ჩვენ. შესაძლებელია რამ ხეთ განმავლობაში 2 წელიწადში ძალიან ბევრი რამე გავაკეთე. აქ არაფერი გაკეთებულა გენერალი. ბევრი რამე ვერ გავაკეთე. ხალბატონო, გავიგეთ ახლა გისმით, შემოდანილია რა გვაწერია, აი გავიგეთ შენი აზრები. ახლა მოვისვით. შემოდანილია ეს ყველაფერი, ხალბატონო, ყველაფერი ერთად ყველაფერი ერთად არ კეთდება. ანუ შენ ტელევიზორს არ ყურობ. არ ყურებ ტელევიზორს. თავრობა უნდა გაგვიკეთო. შენი შვილი უნდა გამოვიდეს და უნდა იმუშაოს. თქვენ ასე გაწყობთ, ასე გაწყობთ ეგლაპარაკი. იცი და ჩვენ გამწარებული ვარ. არ მიედობით, არ გენდობით მოწოდებით. ვარ ძალიან გაჭირვებული. ჩემისა და გაჭირვებული 21 საუკუნეში თუ არ ვინმე არ ვიცი. დამწერე განცხადება დახმარებაზე, დამწერე ძალიან მაღალი ქულა. ვითხო მარტო პოლიცია ჩემი მეურვები ვიყანო ეკიდან. იქ სოციალურებში უფროსმა მითხრა რომ ავატყოფობის ის მომიტანე საბუთიო და ავატყოფობის საბუთი როგორ მოგიტანე მე ვთხარი ფული არ მაქვს ეკიდან რომ მივყვანო. მერებაზე დავწერე 600 მეტრი მიწა მაქვს მეთქი და 6 ხათა მიმყავთ და დამიწერეს ერთ დღეს მივედი 100.000 ქულა მგეკუთვნისო, მეორე დღეს მივედი 100.300. ყოველდღიურად იმატებდა ქულები. მე მივედი და უფროს მასე მითხრა პირდაპირ რომ სადაც გაგეხარდება იქ მიჩიმლეო. შუტკარა ყავს, დავდივართ ფეხით. ეს არის ჩვენი პრობლემა. ზარარი. მეტი რა უნდა იყოს? და რა დაგვირდა დეპუტატობის გავაკეთებ, როცა გაიწვია იქნება. და როგორი ეხლა დეპუტატი არაფერს არ აკეთდება, როცა ჩვენი მთავრობა მოვაო, არა? ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ. არა. არა გზა, არა ტრანსპორტი, რომელი დრო არის, რა დრო არის. ხან გაკეთა ხალხი ერთეულები. და მრავალი ცხოვრობენ ხალხი ქევართ ასე იმას. პირველ ჯგუფში აქ უნდა გამოსული გამიმე. დადის ავტობუსები და ვარცხში თვითონ მეიფინე სამსახური ხელფასები, შემოსავალი, დახმარებები, ყველაფერი. შენ ვერც გეიგე ვინოა, ვინცავა და არ გეკითხებიან არაფერს.